ნიკოლოზ ართმელაძე 11 წლის. სწავლობ მეგასკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა ფეხბურთის თამაში და ხატვა. რა თქმა უნდა, მიყვარს ფეხბურთის თამაში. უკვე 1 წელია თამაშობ ეს ჯორჯიაში. ჩემ წვრთნელს ქვია ნიკოლოზ მასწავლებელი. ის არის მხიარული, ცოტათი მკაცრი, მაგრამ სამართლიანი. მე ვთამაშობ მარცხენა თავდამსხმელის პოზიციაზე. მოედანზე ჩემი მთავარი მოვალეობა ასისტების გაკეთება. ისე რა თქმა უნდა, მიყვარს გოლების გატანაც. ჩემ კარიერაში გატანილი მაქვს დაახლოებით 60 გოლი. 1 გოლი გავამეორე და ყველაზე ლამაზი. მომცეს პასი, აგდებული მომცეს. ბოლო წუთები იყო 1-1 თავდებოდა და დავარტყი და 9-იანში გავიტანე. ისეთი ნიშნულოვანი გოლი გავიტანა, რომ დღემდე ემოციებში ვარ. ჩემი საყვარელი ფეხბურთელია ჯუდ ბელინგემი, ხოლო ჩემი საყვარელი გუნდია რეალ მადრიდი. საქართველოს ნაკრებში სიამოვნებით ვთამაშობ 16 ნომრით. უკვე 1 წელია სერიოზულად გადავწყვიტე, რომ გავხდე ფეხბურთელი. ფეხბურთის თამაშს ვაპირებ 40 წლამდე. კარიერის დასრულების შემდეგ მინდა გავხდე ბიზნესმენი. ჩემი ბიზნესის სფერო იქნება ავტომობილები. ჩემი საყვარელი მანქანაა BMW. 17 წლის როცა გავხდები, ვიყიდი თეთრ BMW-ს. ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს, რომ ძალიან კარგი მეგობრები მყავს. ჩემ კლასში ყველაზე მხიარულია მეთი აიდინი. ყველაზე ჭკვიანია ლაშა ნაგერვაძე. ყველაზე მშვიდია ნიკოლოზ პირცხალოვი. მე ვარ ყველაზე ცელკი და სიმპათიური. ამ ეტაპზე შეყვარებული იმიტომ მყავს, რომ არ მინდა კარიერაში შემიშალოს ხელი. წელს რომ მოვიყვარ, ვიქნები 35 წლის. ლევს დავარქვევ ნიკოს, ანდრიას, დემეს და ნატას. ჩემ წელს დავარქვევ ლიზას. ახლა მინდა ვიყო 7 წლისადგან არ მინდა რომ აე დავბერდე. მე რომ ესეთი კარგი ბიჭი ვარ, არის დედიკოს დავსახურებ. დედა ჩემი არის ლამაზი, მზრუნველი, ხიარული და თბილი. მამიკო არის სიმპათიური, შრომელი და მკაცრი. მე მყავს დედიკოსობით ლამაზი და თბილი ბებია. და-ძმა არ მყავს და არ მინდა რომ მყავდეს, რადგან ნერვებს მომიშლია. მე ასევე მიყვარს ხატვა და დავდიოდი ხატვის წრეზე. იმიტომ გამოვედი რომ ბოლოს მომწყინდა. ყველაზე კარგად გამომდის პეიზაჟის ხატვა. ჩემი საყვარელი ფერია თეთრი და არ მიყვარს შავი. ნახატებს ვაგროვებ და ეხლა მაქვს 100 ცალი. დედას ძალიან უყვარს რომ ხატავ და შეიძლება დაუბრუნდი ამ საქმიანობას. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, ყველა ენას ვისწავლეთ. სამოგზაუროდ სიამოვნებით წავიდოდი ამერიკაში. წინა მონაწილემ დამიტოვა ასეთი შეკითხვა. რომელი სუპერძალა მინდა რომ მქონდეს? მე მინდა მქონდეს ფრენის სუპერძალა. ფრენა რო შემეძლოს, აქედან პირდაპირ გავფრინდებოდი ესპანეთში. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასეთ შეკითხვას. ვინ არის ყველაზე ცნობილი ადამიანი? მაგალითად, ჩემი აზრით, ყველაზე ცნობილი ადამიანია ილონ მასკი. ბედნიერება არის დიდ სტადიონზე გოლის გატანა, კარგი მეგობრები და დედის შეხუტება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.